საეკლესიო გადატრიალებაზე სკანდალური ბრალდებების ავტორი მეუფე პარლამენტში შეხვედრებს მართავს. ბოდბელი ეპისკოპოსი იაკობი პარლამენტის თავმჯდომარემ დახურულ ფორმატში მიიღო ისე, რომ შეხვედრის მონაწილეებს არ განუმარტავთ, რაზე თანხდებიან საერო და სასულიერო ხელისუფლება წინას არჩევნოთ. ფორმულა ნიუსმა გაარკვია ამჯერად რა აკავშირებს საპატრიარქოს და მართველ გუნდს. ეს ოქროს ფონდია. Ხელოვნების მუზეუმის ისტორიული შენობა ბიძინა ივანიშვილის პანორამა თბილისის პროექტში მოექცა და შეუფასებელმა ექსპონატებმა ადგილი უნდა იცვალოს. საკითხზე კომისია მსჯელობს, რომლის წევრიც მეუფე იაკობია, მართველი პარტიის კვოტით კი შემადგენლობაში მოხვედრა გია ვოლსკის სურს. ეწირება თუ არა კიდევ ერთი ისტორია არაფორმალური მართველის სურვილებს, ამ კითხვაზე პასუხი დღეს ოფიციალურ პირებს არ გაუციათ. Ბოდბელი მიტროპოლიტი და დავით გარეჯის მონასტრის არქიმანდრიტი დღეს პარლამენტში იმყოფებოდნენ, თუმცა მათი ვიზიტის დეტალები მედიისთვის ცნობილი არ ყოფილა. სამღვდელოების წარმომადგენლების ვიზიტის ამსახველი კადრები პრაიმ ტაიმის ჟურნალისტმა შემთხვევით გადაიღო. პარლამენტში მისვლიდან რამდენიმე ხანში შეხვედრის ერთ-ერთმა მონაწილემ, მამა კირიონმა, ფორმულას დაუდასტურა, რომ საკანონმდებლო ორგანოში ოქროს ფონდის თემაზე მსჯელობდნენ. საქმე იმ უძვირფასესი ექსპონატების გადატანას ეხება, რომელიც ხელოვნების მუზეუმშია დაცული. Politicazia sau bari, როგორ იყო ჩვენი ექსპონატების ნუიდახის დანაწილი, ჩვენი ეროვნული საგანძური და საუნჯე, როგორ ეს ჩვენი საგანძური და საუნჯე იყოს მეტად დაცული და იმ მსოფლიო მაღალ სტანდარტზე დაცული, შენახული და მოვლილი. Და ჩვენი მოთხოვნები ქალი ზოქრია წარმოდგენილი, ისეთ რაღაცა შეეხება, რომ ამაზე ღია საუბარი, არ შეიძლება. Აქ საუბარი არის შემოკარგო ეროვნული მნიშვნელობის და მსოფლიო მნიშვნელობის საგანძური. Ამის მოვლის თავი საპატრიარქოს და თქვენ გონიათ, რომ ახლა ჩვენ საპატრიარქოს დავკვით, ამ ხელა მნიშვნელობის კოლექცია აქვია ავიღოთ, შენი პასუხისგებლობის ქვეშ და მოვა, რომ ცოტა ის ყველა ახლა რაღაცა არასერიოზული საუბარია. Audiencis monatile meorem care șehvedraze saubars erideba. Archil Talakwadzisgan pasukhselian sva kanomdeblebi da itkhoven ganmartebas ris gasarkvavad miwida parlamentshi meupe Iakobi. Parlamentis tavzhomarestan shekhvedrebi gansakutrebit sasulero piris hierarktan ar unda iqos rogor tsesi konfidentsialuri da me mgonia ro parlamentis tavzhomare unda gaaketos ganmarteba ra tipi shekhvedra iqo es ar ar privatuli sivtse sadats ese vtkat pirad shekhvedrebi. Ხელოვნების მუზეუმიდან ოქროს ფონდის გადატანის შესახებ კომისიის შექმნას ადასტურებს საგანძურის დაცვის საინიციატივო ჯგუფის წევრი ნინო მიქიაშვილი, რომელიც უკვე მრავალი წელია ექსპონატების გადატანას აპროტესტებს. ნინო მიქიაშვილი ფიქრობს, რომ მდგომარეობას მუზეუმში განზრა ხამძიმებენ იმისთვის, რომ საგანძურის გადატანა აუცილებელი გახდეს. Კონდიცირების სისტემას მიზანმიმართულად არ ცვლიან და ამ შენობის მდგომარეობას ხელოვნურად ამძიმებს ეროვნული მუზეუმის დირექცია. მიზანი რა არის? Მიზანი ის არის, რომ შენობა დაცალონ, გადაიტანონ აქედან საგანძური, ღმერთმა იცის მერე სად, რას, როგორ წაიღებენ, იმიტომ რომ თვითონ მე ვიცი, რომ ჯანაშიაში აქვთ მოწყობილი საექსპოზიციო სივრცე და დანარჩენი ექსპონატების ფონდში 10000-ზე მეტი ექსპონატია, იმას სად, როგორ წაიღებენ, კაცმა არ იცის და ყველაზე მთავარი. Კაციშვილს თვალით არ უნახია დასკვნა, რომ საგანძურის გადაადგილება უარყოფითად არაისახება ექსპონატებზე. Ერთი ასეთი დასკვნა ჩვენ გვაქვს მეტალურგიის ინსტიტუტის. Ექსპონატების გადაადგილება, რომ საფრთხის შემცველია, ამას ოქროს ფონდის მცველიც ამბობდა. იქამდე სანამ მუზეუმში ელენე კავლელაშვილი მუშაობდა, მუზეუმის ხელმძღვანელებს შენობის დაცლის საშუალება არ ეძლეოდათ. დაზიანებული არის, მაგრამ საგანგაშო დაზიანება იმას არ აქვს. გამოსწორებადია, ისე არ არის დაზიანებული, რომ ჩვენ არიქა საგანძური სადმე უნდა გადავიტანოთ და ასე უშოულოთ. აქ არის განსაზღვრული ხელოვნების მუზეუმის დაშლა. გადატანა არა. ოქროს ფონდის კომისიის შექმნის შემდეგ გაჩნდა კითხვები, შესაძლოა თუ არა უკავშირდებოდეს მუზეუმის დაცლა ბიძინა ივანიშვილის პანორამა თბილის. ამ კითხვებს პასუხი კომისიის წევრებმა უნდა გასცენ. პარლამენტის თავმჯდომარე ამ დრომდე დუმს. ინფორმაციას ეროვნული მუზეუმის პრესამსახური არ ადასტურებს. ხელოვნების მუზეუმმა ოქროს ფონდის ექსპონატების შესანახად სივრცე უკვე შეარჩია, მიუხედავად იმისა, რომ აღმწერ კომისიას სამუშაოები არ დაუსრულებია. ნინო მიქიაშვილის ინფორმაციით, ფასდაუდებელი ექსპონატების ნაწილის გადატანა ჯანაშიას მუზეუმში, ნაწილის კი ხელოვნების მუზეუმის გვერდით მდებარე სასტუმროს სარდაფშია დაგეგმილი. Სამომავლოდ ხელოვნების მუზეუმი საჭიროებს რეაბილიტაციას, რომლის უნიკალური გეგმის განცხადებას ეროვნული მუზეუმი საპატრიარქოსა და სახელმწიფოს სამმისუფლებლად განათლების და კულტურის სამინისტროსთან ერთად გეგმას მომავალ კვირაში.
Specialistebistvis saintereseoa sadgada inatsvlebs khelovnebis muzeumis okros fondis is eksponatebi, romelsats gamoqopili ori sivrtse ver daitebs da vert satanadot sheinakhavs. Aseve utsnobia, klav moitkhovs tu ara sapatriarko okros fondshi datsuli religiuri sitsmindeebis matvis gadatsemas.